5 მაისს აღმოსავლური ეკლესიები, მართლმადიდებელი ეკლესიები აღნიშნავენ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. რა არის აღდგომა ქრისტიანისათვის? რას ნიშნავს აღდგომა დღეს ჩვენთვის? აი ამის შესახებ ვისაუბრებთ ფილოლოგ აღმოსავლეთმცოდნე პროფესორ ზურაბ კიკნაძესთან ერთად. ბატონო ზურაბ, ყოველ ქრისტიანისათვის აღდგომა უნდა იყოს წესით. ყველაზე მთავარი დღესასწაული ქრისტიანულ კულტურაში, ქრისტიანული ეკლესიისთვის აღდგომა არის მთავარი დღესასწაული. პირადად თქვენთვის რა არის აღდგომა? რას ნიშნავს როგორც ქრისტიანისთვის აღდგომა? აიში როგორ გთხოთ? პრობლემაა ეს აღდგომა, რა თქმა უნდა. არ ვიცი როგორ ესმის დღეს თითოეულ ქრისტიანს. არა ზოგადად. არამედ როგორ ფაქტი და ნაკიც, არამედ საერთოდ ეს თავის სიცოცხლეში, თავის ცხოვრებაში როგორ აღიქონს ამას, რა არის აღდგომა, ისი აღდგომა. ხანდახან ჩვენ მეტაფორად ხმარობთ ხოლმე აღდგომას, რომ აი ქრისტე აღდგა და მასთან საქართველოს აღდგება, ან რაღაცა აღდგება სხვა. შესაძლებელია თუ არა ამგვარი დაკავშირება ესეთი ყოფით ამბებთან აღდგომის. შეიძლება ეს ძალიან დიდი სიმბოლოა და შეიძლება ამაში მოათავსოთ ყველაფერი, მაგრამ აღდგომა სპეციფიური მოვლენა ისტორიაში ერთხელ მოხდა, ჩვენ ვიცით. შეიძლება ძველი მითები ლაპარაკობდნენ აღდგომაზე, მაგრამ ის მითიურ სამყაროში იყო და რეალურად არ მომხდარა. ეს არის ებრაული აზროვნების და ებრაული ესქატოლოგიის გამოხატულება, თუმცა სხვებსაც ჰქონდათ ეს აღდგომა და ირანელებს. ზოროასტრიზმში აღდგომა იქ ძალიან კარგად არის და თუ ვინმესთან ახლოს არის ქრისტიანული აღდგომა და ესქატოლოგია საერთოდ, ეს არის ზოროასტრიზმი. იქ არის აღდგომა სწორედ არა სულის აღდგომა, ეს ჩვენ ლაპარაკობთ სული არ ყდება, არც სხეული არ ყდება, თუმცა სულისა და სხეულის განშორებაა სიკვდილი. აღდგომა არის მათი შეერთება კვლავ. თან ისეთი შეერთება, რომელსაც აღარ იშლება. რა თქმა უნდა, არა, ხო, ეს ამუდამოა, რა თქმა უნდა, აღდგომის შემდეგ იწყება, რაც იწყება, იმიტომ რომ განკითხვის დღე არის მერე, არა, რომ ესა სხეულებრივი, ანუ სული და სხეული შეერთება და წარდგება სამჟავროზე, აი იმის შემდეგ უკვე არის ლაპარაკი იმაზე, თუ სადუნა განისვენოს ის გამოუცნობი ცხოვრება, სადუნა დაიწყოს აღდგარმა სხეულმა სავისულთან ერთად. ერთი ებრაელი ხასიდი ამბობდა, თუ განკითხვა არ იქნება, ماشي ამ ცხოვრებას რა აზრი აქვს? რისთვის უნდა ვიცხოვრო? აი რა შეასაქი. ანუ თავი ის არის, აღდგომა არის ერთი საფეხური, რომლის შემდეგ უკვე იწყება ახალი ცხოვრება, აწონა შენი. აი ესე ზოროასტრიზმს ამასაც იქ ჩინვატხიძე, ვიწრო ხიძე უნდა გაიარო, უსხუში არ ჩავარდე სიმძიმისაგან. ამ თავი ის არის, მაგრამ იმის შესახებ ჩვენ წარმოდგენა არ აქვს. აღდგომა შეიძლება კიდე რაღაცნაირად გავიგოთ რა არის. კაი, ხსხეული გაიხსნა, ხო? შეიძლება ლომა შეჭამა და რა აღდგება აქ? აი მაგაში ასაკვი. ქრისტეს შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ და მის სხეულს არ უნახავს ხრწნილება, ხო? ესეთი ფორმულაც არის, რომელიც არის ფსალმუნებში და ქრისტიანულ დოგმატიკაში ამას თავისი ადგილი აქვს, რომ ჰიმნებში ბევრგან არის ხაზგასმული, რომ მის სხეულს არ უნახავს ხრწნილება. ქრისტეს სხეულს? არ უნახავს, იმიტომ რომ ეს მისმა ღვთაებრივმა ბუნებამ გადაარჩინა ეს, რა თქმა უნდა. მაგრამ ჯოჯოხეთი ნახა, შავიდა ის ტანჯვა ყველაფერი განიცადა. ხო, შეიძლება ახლა მახსენდება მე-19 საუკუნის ერთ-ერთი ჩემთვის ძალიან დიდი ფიგურის, მონაზონის, ანა კატარინა ემერიხის ესეთი ვიზიონი, მას აქვს ესეთი კლემენს ბრენტანო არჩევლობრივი პოეტი, რამდენიმე წლის განმავლობაში იჯდა და მის ვიზიონებს იწერდა. მას აქვს ესეთი ვიზიონი დიდი ხუჩაბათიდან აღდგომის ჩათვლით და იქ არის ესეთი მომენტი, როდესაც ხდება ქრისტეს სხეულისა და სულის შეერთება. ეს ვიზიონი აქვს და სხვაგან არსად არ მინახავს გავსირამ და ანუ ჩანს ის, რაც არ ჩანს სახარებებში, მოდი ესე ვთქვა, ხო? სახარებებში ჩვენ ვხედავთ აღდგომის ნიშნებს. როდესაც ლათინური კალენდრით აღდგომას აღნიშნავდით, ჩემი სტუმარი იყო მამა აკაკი ჭელიძე და აი იმასაც ეს შეკითხვა დაუსვე, სახარებაში აღდგომის ნიშნები, ხო? იოანეს სახარებაში, ლუკას სახარებაში, მათესთან, მარკოსთან. იოანეს სახარებაში მაგალითად, როცა პეტრე და იოანე გარბიან, ხო? და მივლენ აკლდამასთან. აი ძალიან დაიღლება. ხო, ეს ის გადაუსრებს. ხო და აი ეს იქ არის ძალიან საინტერესო მომენტი. ტილოებს რომ დახედა, შევიდა, დახედა და ირწმუნა. და მე არის ესეთი დაზუსტება, რომ რადგანაც მანამდე არ იცოდნენ წერილებიდან, რომ ის კონკრეტით უნდა აღდგარიყო. დახედა და ირწმუნა, რა დაინახა? რა დაინახა და ცარიელი საფლავი დაინახა, რომელიც არის პრობლემა დღემდე. აჰა. შეიძლება ბროთ არ ირწმუნო აღდგომა და ანუ ახლა ეს ჩათვალო, მაგრამ ეს ცარიელი საფლავი როგორ უნდა ახსნა? სხვა შორის ახლა ამაზე ღირს ლაპარაკი, რომ ყველაზე უფრო დადასტურებული ფაქტობრივად
სახარებაში ამ ისეთ მითოლოგიურ როგორ ჭალებს ჩავს ვთქვათ ხდომილებებს შორის არის აღდგომა. ყველაზე მეტი ფაქტებია, ყველაზე მეტი მტკიცებულებებია. შობა, შობა, ვინი ხილა შობა? აა, ვინ ანგელოსებმა, წყევსებმა, რომელთა სახელებიც არ ვიცი და საიდან ის? ვინ არის წყარო, ხო? აი, ვინ არის წყარო, ხო, ხო, არ ვიცი რა მოხდა. ანუ იყო ესე ქალწულებრივი შობა თუ როგორ იყო ეს, არაფერი არ ვიცი ჩვენ. კიდე თაბორის თაზე. დიახ. აი, მარადიული ნათლით რომ მოვლინდა ქრისტე, ამის სამას. იცით რა, თაბორს რაც შეეხება, იქ არის პეტრეს ეპისტოლეში, ამაზე ვაპარაკლი, ჩვენ ვიხილეთ და. რაც შეეხება შობას, რაც შეეხება, მე მაქვს ესეთი ჩემი გავკადნიერდები და ესეთი, რომ წყარო იყო ხთიშობელი. აჰა. ყველა ეს ამბავი არის გახმოვანებული მარიამისაგან. მაგრამ როგორც ფაქტი, არავითარი საბუთი არ არის. აქ არის არიელი საფლავი, აქ არის სუდარი. არის სუდარი, თუ როგორ იყო ეს ყველაფერი, როგორ იყო შეხვეული ერთ ადგილას და იგიდო. დიახ. ეს ყველაფერი საბუთებია, რომელიც ეჭვი არავის არ შეპარვია. ხო, პავლე მოციქული ისე ლაპარაკობს ამაზე, როგორც მომხდარ ფაქტზე, რომ ყველა მიცის ეს. ყველა მიცის. რომ აღმდგარი გამოეცხადა მას. ჯერ კეფას, შემდეგ 12-ს, მერე 500-ს, რომელიც მეორე ცოცხალიაო და ბოლოს მე ყველაზე უძღვენოსო. ყველაზე ეჭვი მიტანელი ფაქტია, ეჭვი მიტანელი. რომ ეს ნამდვილად მოხდა. აა, იმიტომ რომ 40 დღის განმავლობაში უყურებდნენ და მათთან ერთად ჭამდა და სვამდა. სხვათა შორის საქმე მოციქულთაში არის ეს, ჩვენ არ ერთ-ერთი ეპისტოლე ჩვენთან ერთად ის იჯდა და ჭამდა და სვამდა. და ნუ ბევრად გილას არის იქ ემაუსის შეხვედრა. აი, ემაუსის ეპიზოდი გავხსენოთ. ხო, იქ რომ მივიდნენ, ის სწორედ მაგით იცნეს, ვერ იცნეს. თუმცა უნდა ეცნოთ, იმიტომ რომ სვასხეული კი არ აღდგარა, იმავე სხეული დაადგა. გახსოვთ იქ რა? რომელსაც იგი დადიოდა. გახსოვთ რა საინტერესო მომენტია, რომ დაემგზავრა მათ როგორც მესამე და იქ არის. მაგრამ მათ ვერ იცნეს, რადგანაც თვალები ჰქონდათ რომ არ დაენახათო. კი, მაგრამ როგორც კი პური გატეხა, პური აიღო, აკურთხა, გატეხა, მიაწოდა, იცნეს და თვალს მეეფარა. და მე როცა ყვებიან, როცა დაბრუნდნენ უკან და უკვე 11 წელი ლაპარაკებიან, უთხრეს თუ როგორ იცნეს ის პურის გატეხვისას. ანუ ფაქტობრივად ზიარება არის აღწერილი, ზიარების ლიტურგია. ანუ ერთ-ერთი ნიშანი ჩვენ რითიც დღესაც ვცნობთ ქრისტეს, ეს არის ზიარება. და ეს არის ლიტურგიის გულისგული. ეს არის, ეს არის მიზანი. ეს ევქარისტია ეს, ხო? რა თქმა უნდა. მადლობ, მადლობა. მადლის შეწირვა და მადლობა თქვენს. ხო, ახლა ჩვენ ვილაპარაკოთ ამ აღდგომაზე, მართლა რაში მდგომარეობს ეს წეგამთხი რომ აი შე ლომა შეჭამა შეეული და აიწვა აღარ არსებობს. აქ ლაპარაკეთ ჩვენ საყოველთაო აღდგომაზე. რა უნდა აღდგეს? აი ქრისტიანულ ლიტერატურაში არის ლაპარაკი ამაზე, რა უნდა აღდგეს, ვიდრე რომ იმ შეეულს, შეეულს კი არა, სულს აქვს შეეულის ტიფარი აქვს, სპრაგისი ამაზე და სპრაგისი ბეჭედი, რომელიც არუხოცელია. ეს შეეული შეიძლება სულ დაიღუპოს და ერთი ნამცეცი აღარ არის. აბრემოსკულთან არის ესეთი ძალიან საინტერესო ესეთი მინიშნება. აღდგება ხორცი მშვინვიერი. კი. ხო, ახლა პავლე მაგას ამბობს, ხო, კორინთელთა 15 თავში ლაპარაკობს. აა, შევუგუნურო რომ კი მეკითხებიო, რა შეეული აღდგებაო თუ მოკდაო? კი, მაგრამ თუ არ მოკდა, როგორ აღდგება? შეროთესავ მარცვალს. იმ მარცვალს კი არ თესავ, რომელიც ამოდის, რომელიც იმას რომელიც კვდება, უნდა გაიხსნას. ხსნილებაში მიდის და შემდეგ დიდებით აღდგება. აქ უკვე ლაპარაკია ჩვენ საყოველთაო აღდგომაზე. თუ არ მოკდა, არაფერი არ აღდგება. აღდგება, აღდგომა იმას ნიშნავს, რომ რაღაც დარღვეულია და რაღაც უნდა აღდგეს. ნუ რა თქვით, რომ ეს არის ერთიანობა სხეულისა და სულისა. ადამიანი ეს არის, ეს ერთიანობაა. ცალკე ადამიანი არ სულია და არ სხეულია, ხო? უსულო სხეული და უსხეულო სული. აი ეს არის გარდამავალი ხანა ადამიანის სიკვდილის შემდეგ, რომელიც ელის ისევ და ისევ გამთლიანებას. ამას ელის საყოველთაო აღდგომამდე, ანუ მეორად მოსვლამდე. მაგრამ სად არის ამ დროს ადამიანი, არ ვიცი, მე ამის პასუხი არ მაქვს. სალში, თქვენი სალხინებელში, რა თქმა უნდა, ალბათ რაღაცა არის გარდამავალი. არა, ზოგი სამოთხეშია. ხო, ნუ ყველა თავისი ინდივიდუალური განკითხვა აქვს, ხადია, მაგრამ საერთო განკითხვა კიდე სხვა არის. სხვათაშორის ამიტომაც არის ხომ ასხოვებენ ერთმანეთისგან ცირე ესკატოლოგიას და დიდ ესკატოლოგიას. ხო, ცირე დიდი არის, სადა მეორეთ მოსლაზეა ლაპარაკია, მეორეთ მოსლა, რომელიც იქნება და დიდები და არა ისე როგორც ჯორზე და ამაზე ამხედრებული, ხო? იმ დიდებით იქნება, რომელიც წინასწარმეტყველებს ჰქონდათ. და ეს ისაცური იყო ეს, მეტად რომ პირველ საუკუნეში ვერ იცნეს. ერთადერთი ესაია იყო, რომელიც ამბობდა, რომ ასე მოვიდოდა, როგორც მოვიდა. მონის სახით. მონის სახით.
დულიკე მორფებს მოდ. ხო, ისე დაწერებული შეხედავი როგორც საერთოდ არან ყურადღებას არ აქვს 53 თავში. ხო, დაავადებული, დასნებულებული. ჩვენი აუნტო. ჩვენ გვგონო რომ მისი ცოდვებიც გამოიყო ეს. არა, ჩვენი ცოდვები აუდიო და აი ზუსტად ეს განხორციელდა. ამიტომაც უწოდებენ მეხუთე სახარებას. აი ამას ფარისევლები ვერ ხდებოდნენ, ხო, ძალიან. ამას მე მგონი ვერც მოციქულები ვერ ხდებოდნენ. შემდეგ ირწმუნეს, რაც ირწმუნეს თომას როეზახიან ურწმუნოს, ყველა ურწმუნო იქნებოდა, სანამ არ იხილავდნენ. მარკოს სახარებაში ხაზგასმულია. აღდგა ჯერ ჩვენო მარიამ მაგდალენელს უთხრათ არ ირწმუნეს. შემდეგ რაც კონსპექტივით არის თითქოს გადმოცემული, სხვა სახით ეჩვენა ორსო სოფლად მიმავალ, სოფლისკენ მიდიოდნენ და ისინი მოვიდნენ და არც მათ არ ერწმუნესო. და მესამე ჯერ, როდესაც დაშულკარში შემოვიდა, უსაყვედურა რო არ მათი გულქვაობაო. ხო, გულქვაობა, ხო, სანამ მართლაც თომას მსგავსად და ხელივე შეახეს, მაშინ ერწმუნეს და თომამაც ასე ერწმუნა, სანერად. ხო, ეს უკასა. ჩვენ დღეს თომას მორწმუნეები ვართ. თომას მენა გვაქვს ჩვენ. ჩვენ და რაღაცა გვჭირდება, უმრავლესობას მოსხებულისას მე ჩვენს რაცა გჭირდება. ხელისჩადება. ხელისჩადება გჭირდება, რომ ცეცხლი გადმოვიდეს. ნამდვილად ცეცხლი გადმოვიდეს. უსხეულო ცეცხლი, ხო? ეს გჭირდება რა. ხო, არის კი ეს აუცილებელი? შეიძლება არც იყოს აუცილებელი ეს, რაც მენას არ ჭირდება არავითარი დამადასტურებელი ფაქტი. მაშინ რაღა პავლე მოციქულის ამბობს, რომ თუ ხილულია ყველაფერი, მაშინ წმენა სადღა? წმენა არის უხილავის. სულათაშორის აი ქრისტეს ფრაზაც ეს არის, შენ ირწმუნე, იმიტომ რომ მიხელე და ნეტ არ არიან ისინი, ვისაც არ უნახი ვარ და წამ. ხო, ნუ აი ჩვენ ამდგომარებაში ვართ და აი ჩვენი წმენის ხარისხი იზომება ამით. ანუ წმენა არის მაშინ, როდესაც არ არის არანაირი დამადასტურებელი ნიშანი, მაგრამ არის მამაიც არის, რომ არავითარი ნიშანი არ არის იმისა, რომ რაღაც მოვა, რაღაც იქნება, შენ წამს რომ მოვა. ეს არის წმენა. აბა წმენა იმისე რომ ზე ამოვა ხვალ აღმოსავლეთიდან წმენა. ეს არის როგორც ეს არის ცოდნა. როგორც ინგლისელები ამბობენ, ეს არის დაჯერებულობა რაღაც ფაქტში. ეს არის ცოდნა ხო, მაგრამ იმასაც ამბობენ რომ მოვა დროცა დასავლეთიდან ამოვა ზე. აი თუ შენ გწამს რომ დასავლეთიდან ამოვა, ეს არის ნამდვილი წმენა. თუ გწამს რომ აი შენი დაფლეთილი სხეული ნამდვილად აღდგება და იმ სულზე რაც ტვიფარია, ის სხეულად იქცევა. სფრაგის. არის როგორ უნდა გამოხატოთ ეს, აი ეს სფრაგის ეს ბეჭედი ნამდვილად სხეულს აღადგენს ამ სულთან ერთად. სამშვენელთან უბრალოდ. აი ეს არის შენი რწმენა. შენ ამას უნდა გრძნობდე. ყველა საოცარი სახარებებში არის ის, რომ აღმდგარი ქრისტე ინარჩუნებს სხეულებრიობას, ის ჭამს. სხეული, მაგრამ სხვა სხეულია, ხო? სხვა სხეული, არა, გრძნობს სხვა სხეულია. რა, ესა განსულიერებული სხეული, ან განსულებული უბრალოდ. აი გახსოვთ ლუკას სახარებებში არის. ნუგეშინეთ მე სული არა ვარ, რომ ეს რა თქვათებითო და მათვალწინ შეჭამა და ნაწილი დატოვა. ხო, ეს არის ესეთი ფაქიზი მატერია, რომელიც კედელში გადის, დაკეტილში გადის, გამოდის რა. სხვაშორის მაზდიანებსაც ეს აქვთ. მაზდიანებისთვის ეს აღდგომა არის პირველ შექმნილი მატერიის აღდგენა. რომელიც სამოთხის რომელიც არის მანმა შეამოღრია, გააბოროტა. ეკალიშიას რაღაცა ლაშეწყალი შეურია ამ ტკბილ წყალს ყველაფერს და ამის დაბრუნება შემდეგ, ამის აღდგენა. ანუ მატერიალური სამყაროს აღდგენა. და ჩვენ ახლა წარმოგიდგენია თითქოს აღდგომარი სულიერი სამყაროს აღდგენა. სულიერი სამყაროს აღდგენა არ ჭირდება, ეს აღდგარია ისედაც. მაგრამ სულიერი უნდა დაემყნოს და სულიერთან ერთად უნდა აღდგეს სხეულებრივი სამყარო. როგორც ქრისტემ ადამიანური ხო აიყანა სამებაში. აი იმიდან, იმ საათიდან ადამიანი უკვე სამებაშია თავისი სხეულით. და ეს არის საფუძველი თეოზისი. ეს არის ხო, ეს არის საფუძველი თეოზისი, ეს არის წინდი ჩადებული, რომ შემდეგ ეს მოხდება. ამიტომაც არის აი პავლეც ხმარობს და მე სხვებიც უკვე იყენებენ ამ აღდგომაში პირმშვან, პირველი ვინც აღდგა, რომელიც არის აწინდარი ჩვენი. პირველი ხო, ასეთი ამ ხوار მომხდარა რა, ასეთი არ მომხდარა, რომ ღმერთი კაცი გახდა, იმიტომ რომ კაცი ღმერთი გახდეს. ნახე ეს ღმერთად გახდო მას მეტაფორაა სადე თეოზისი. რომ ის მსგავსება უნდა მოიპოვოს ღვთის მსგავსება. მეტაფორა თუ თქვა და ასე რაღაც ტრანსცენდენტური რეალობა. ღმერთი არის ბუნებით ღმერთი თავისი არსით, მაგრამ ადამიანი არის თეოზის პროცესში მადლით ღმერთი. მადლით ღმერთი. ღმერთი, ხო, ნუ ეს მაინც ის ღმერთი არ არის. რა თქმა უნდა, არა თავისი არსით. ეს არის უკვე ადამიანური ღმერთი, რომლის იმედი ჩადებული და იქ დაიდგება ღმერთი ღმერთებს შორის. ესეთი შორის დავით აღმაშენებლის შეგახსენებს. ასე რომ აი ეს რა სამოთხეში დაიკარგა. აი სიკვდილი სამოთხეში შემოვიდა, ხო? ცოდვა და სიკვდილი. ცოდვა, სიკვდილი, ეს სხეული და ეს სულის გაყრა. აი ეს ძალიან ხშირი შემთხვევაში სიკვდილი არის ცოდვის სინონიმიც.
ქრისტიანულ ტექსტებში ძალიან ხშირად როცა ლაპარაკია სიკვდილზე, ლაპარაკია ცოდვაზე, ფაქტობრივად ერთეიგივეა. აქედან იწყება ადამიანური ისტორია, თქვა და ასე. ადამიანური ისტორია აქედან იწყება, კი. აი ჩვენი კაცობრიობის ადამიანური ისტორია. მთელი ისტორია არის აი ახლა დიდმარხვის პერიოდი არა, აი ეს არის მთელი პერიოდი საყოველთაო აღდგომა. ახლა ქრისტიანი რა არის, ბევრ ამას იკლებს, ბევრ ამას ითმენს. და მთელი წუთისოფელი არის მოთმენის ასპარეზია და ამიტომ მთელი წუთისოფელის მანძილზე ჩვენ როგორც ვიქცევით, აი ისეთი პასუხისგებლობა გვექნება იქ. აი ვილიაში ერთი წინასწარმეტყველი ამბობს რომ შენატრითო უფლის დღესო. იცით როგორია უფლის დღეო? ასეთი ბნელიაო, ასეთი როგორც თქვენ ხართ დღესო, ასეთი იქნება უფლის დღესო. როგორც დღე არის შენი სხეული დღეს, რასაც უშვები შენ სხეულს, ისე იქნება. ისეთი აღდგება და ესეთი გაკეთილშობილებული და ისეთი, როგორც შენ დაიმსახურე ისეთი. ეს ფაქტორად იმას ნიშნავს, რომ ყოველი წამი არის ესკატოლოგიური. ყოველი წამი. ქრისტიანის ცხოვრების და არა მარტო ქრისტიანის თითოეული წამი არის ესკატოლოგი, რომ შეიცავს საზრის ბოლომდე საზრის, თქვა და ასე. კი, რა თქმა უნდა, ეს მომზადება ახლა თითოეული ადამიანი თავის შეგნებით, ამას ატყობს ადამიანი, ამაზე ფიქრი არ უნდა ადამიანს, მაგრამ რაღაცის მოლოდინი ყოველთვის არის ადამიანში. აი თავისას რომ ჩაუმოდეს, განმარტოვდეს, ის მოლოდინში ამუნდა. დინა ქრისტიანი იყოს, დინა არ იყოს ქრისტიანი. რაღაცას ელის. აი მთელი ბიბლიური ისტორია მოლოდინის ისტორიაა რა და მე დაგირგვინდა პირველ საუკუნეში ასე დაგირგვინდა ისა. და ბევრიც ისე შეიძლება არც იყო მოულოდნელი, მაგრამ ეს მოხდა, ხო? აი ყუმრანის რადგანაც ყუმრანი ახსენეთ, თქვენ ყუმრანს განიხილავთ როგორც ესკატოლოგიურ თემს. რა თქმა უნდა, იმათ ყოველდღიური რაღაცის მოლოდინი ქონდათ. ალბათ რომ სმენელისა და მაყურებლისთვის რო ცოტა ნათელი იყოს, იგულისხმება ყუმრანი არის პალესტინაში, არის აღილი გამოქვეყნებია, მაგრამ დაახლოებით ეს არის ჩვენს წარმოცხვამდე მეორე პირველი საუკუნე, ასე აქტუალური ცხოვრებაული თემი, ხო? და ზღმნარე მომრავი ხელნაწერები აღმოჩნდა იქა, ქოთნებში ჩადებული და უამრავი ლიტერატურა, კიდე გარდა ბიბლიური წიგნებისა, აი სწორედ ესკატოლოგიური ლიტერატურა იქ. პირველ რიგში ესკატოლოგიური ლიტერატურა. ხშირად უკავშირებენ ესეველების საფუძველს. უკავშირებენ, კი, და ამბობენ რომ შეიძლება იოანეც ნათლისმცემელი იყო აქედან. ზოგჯერ წაიკითხო რომ შეიძლება ქრისტეც იყო იქ უდაბნოში რო წავიდა 40 დღეს ადიყო. ის უდაბნოშია ის ყუმრანი. სხვა შორის ყუმრანის ესკატოლოგია აი მაზდეანუს ძალიან წააგავს, იმიტომ რომ ორი ძალა ერთმანეთს ებრძვის. ნათელი და ბნელი. ნათელი, აბესალომი და დავითი. იქ არის ლაპარაკი ნათლის ძეებზე და ბნელის შვილები და ნათლის ძეები. ეს სახარებებშიც არის. განსაკუთრებით იოანეს სახარებაში. იოანეს სახარებაში. ეს საერთო ენაა, იქიდან საერთო ენაა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქრისტიანობა იქიდან გამოდის. ეს იყო ერთ-ერთი წინამორბედი ქრისტიანობის. ქრისტიანობა ასეთი განწყობილება იყო. როგორც ხათაშორის სოლომონის სიბზნე რო აღიყოთ, ბევრი და სოლომონის სიბზნის წიგში არის უამრავი კონცეპტი, უამრავი იდიომა, ფრაზა, რომელიც ძალიან ახლოს არის ქრისტიანულ. ის ვინც აღდილი იყო წინასწარმეტყველებზე და მართლაც ჩაღრმავებული იყო ამ წინასწარმეტყველთა მოლოდინებში, მისთვის სუდისოფელი ეს იყო, მოლოდინის იყო ეს. და იესო სწორედ ამენას იყენებდა და შეგნებულად იყენებდა. სხვა ლიტერატურა ხომ არ არსებობს რა, რო ახლა ჩვენ ალტერნატივა გვაქვს. დღეს წავიკითხავ ამას, სხვა იმას. არა, ის ამით იყო გატაცებული, ეს იყო აღთვანებული იყო ამით. კიდეს მოვიდა ეს. სწორედ ისრაელი ატარებდა ამ მოლოდინს თავისთავად. მოლოდინს, ეს მისი ისრაელის მისია ეს იყო. ასე რომ ლაპარაკი იმაზე რომ ახლა ებრაელებმა ქრისტეებმა აწამეს ეს და ის არის, იმიტომ რომ იმ ებრაელებში ჩვენცა ვარ, ჩვენც ასე გავაკეთეთ. ჩვენ ყველანი ვართ ამ ისრაელი არის სიმბოლო თელეკაცობრიობის. რომ იმ 12 მოციქულში ყველა ებრაელი იყო. სხვაგან ეს წარმოუდგენელი იყო ეგვიპტეში. არა, ესეც არის ქრისტიანულ ენაში ისრაელი გამოხატავს კაცობრიობას, კაცობრიობის გამოხატულება მთლიანად. ასე რომ ეს საერთო ენაა და ძალიან ბევრი იქიდან გადმოვიდა ჩვენს ქრისტიანულ. მაგრამ ბატონო ზურა, არის კულტურა, სადაც ჩვენთვის ძალიან ახლობელი კულტურა, ჩვენთვის თანამედროვეთათვის, რომელსაც განვიხილავთ ხოლმე ხშირად, აი, როცა ლაპარაკი ევროპული კულტურის საფუძვლებზე, ლაპარაკობთ ბერძნულ კულტურაზე, ხო? რომელთათვისაც საკმაოდ ისეთი გაუგებარი რაღაცა იყო თავის დროზე, შეგახსენებთ ცნობილ ეპიზოდს პავლეს ხანდაგებას არეოპაგში. როცა პავლემო დაიწყო საუბარი აღდგომაზეო, შეაწყვეტინეს, მოდი ამაზე მე ვილაპარაკოთო. ხო, იმიტომ რომ ეს პლატონის ასე ეთყოდა, იმიტომ რომ პლატონისთვის ეს იქნებოდა მითი, რომელსაც არავითარ რეალური ნიადაგი არ ქონდა. პლატონი ჭეშმარიტებას ეძებდა და ეს დიალოგში და ამაში და პლატონისთვის აი ესეთი ესკატოლოგია. ესკატოლოგია საერთოდ ბერძნულ რელიგიას არ აქვს, ან ფილოსოფიას.
Ну, არის ბუნებრივად ციკლები, ხო, თუ გავიხსენებთ, არა, პლატონის მიხედვით, სული არის თანამარადეული ღმერთის. სული არ იქმნება, სული არსებობს. ეს واردება ხორცში, როგორც დილექსში და შემდეგ უნდა გათავისუფლდეს. ანუ ხორციდან გათავისუფლება, ეს არის მიზანი ფილოსოფოსის და ადამიანის. ხორცი არის, თუ შეიძლება ასე თქვას, პლატონის მიხედვით, ხორცი არის ბოროტება. კი, ეს გასაგებია, მაგრამ პლატონი და სოკრატე ლაპარაკობს, ფილოსოფოზი ლაპარაკობს, რომელიც ესტრაფის სიკვდილისკენ ემზადება, სწავლობს. და ფილოსოფია სხვა არაფერი არ არის, სიკვდილისკენ ემზადება. მატერიალური გარსისგან და ჭეშმარიტება სრული სახით შეიცნოს იქ, მაგრამ ქრისტიანობა ამოცოს ყველასათვის არის ეს. მეორე მომენტი კიდე რომ ქრისტიანობაში არის ხორცის პოზიტიური გაგება. ხო. ხორცთან ერთად ხდება აღდგომა და ხორცი არ არის ალსახად ბოროტება. მაგალითად ახლა ამბობენ რომ აი ჰეროდოტე ისტორიის мама და ისტორია და ისტორიული გაგება ისტორიის გაგება ბერძნებში არ იყო ისტორიის საზრისის გაგება არ იყო ასე ებრე ბიბლიაში არის ისტორიის საზრისი რომ თავდება რაღაც რაღაცას არის დასაწყისი რაღაცას არის დასასრული ანი და ჰოე ხო ეს ხომ წერია რა ან სხვაგვაროდ რო ვთქვა მოდი ვთქვათ ესე რომ ესე იგი ისტორიის ის გაგება რომელიც გვაქვს ჩვენ არის ებრაულ ქრისტიანული იუდაო ქრისტიანული გაგება ეს არის ჰეგელის ისტორიის ესეც არის ეს სქემა რომელიც მოითხოვს დასასრულს უნდა დასრულდეს რა ამოწუროს თავი აი ესე არის დასაწყისი არის დასასრული არის ანი არის ჰოე რა თქმა უნდა ესაია რითი არის ღირებული იმიტომ რომ ესაიას წიგნი თავდება აი ამ ბოლო ჟამით ახალი ცით და ახალი მიწით როგორც თავდება იონეს გამოცხადება აი ესე ასეთი რამ ბერძნულ ლიტერატურაში არ არის ყოველ შემთხვევაში არ არის შემორჩენილი არა ნამდვილად რელიგიური ლიტერატურა ბერძნებს არც აქვს არც წერდნენ მოგეხსენებათ წინა წიგნებში არანდობდნენ ზეპირად გადაიცემოდა ამიტომ არ არსებობს ქურუმ სცენარიები ელევსინის მისტერიებს არ ვიცი ჩვენ და რა ხდებოდა ის ამიტომ ყველაფერი ბერძნული რელიგიის შესახებ ვიცით ამ ფილოსოფიიდან ან ლიტერატურიდან ხო და ამიტომ ისე ხო ნიცშე რაღაცა ცდილობდა იქ რაღაცა გაეგო მაგრამ ძალიან ზელია კარლ კერენის აქვს ძალიან საინტერესო ცდა ელევსინის არ ბევრს აქვს მაგრამ ნუ ერთ-ერთი მაგალითი რომ მოვიყვანოთ მე-20 საუკუნის უმრული წარმოშობის შესანიშნავი კერენი კარლ კერენის აქვს წიგნი ელევსინის მისტერიებზე მაგრამ ნუ ეს არის ერთ-ერთი ცდა რეკონსტრუირება თუ რა ხდებოდა რიტუალის და რიტუალის სცენაში. ხო, ხაი, ვიცი და ჩვენ არაფერი ვიცით ამის შესახებ. არა მარტო ის, რაც იქ ხდებოდა, არა მე თვითონ იმ თავარი ქურუმის ჰეროფანტის სახელიც უცნობი იყო. როცა აირჩევდნენ, ხვაზე დაწერდნენ, ზღვაში გადააგდებდნენ. სხვაშორი ესქილეს გაუმართეს სასამართლო და რაღაც დასამეს, იტყვის რომ გამოიტანა. განთქვაო, რაღაც განთქვაო ისო და ერთი თავი იმართლა. მე არა ვარ განდობილიო, ზიარებული არა ვარ ელევსინის მისტერიებზე, როგორ უნდა გამეთქვა, ვიღაც რაღაც გაჟონა და იმის გამოიყანა პიესაში. სიკვდილით ისჯებოდა თუ ვიღაც ამას იყო თუ რა ხდებოდა. ნუ ესო აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომა ქრისტიანობისგან ეს, იმიტომ რომ ქრისტიანობაში არაფერი დაფარული არ არის. არა მარტო ქრისტიანობისგან. საიდუმლო, სულ სხვა რაღაცაა. მათ შორის, სხვათა შორის იგივე თქვის ბუდიზმის შესახებ და ინდუიზმის, სადაც ხდება ჩანაწერები. ეს ყველასთვის არის. ამიტომ ამ ქრისტიანობა მეს მისტერიის გარღვი, აი ეზოტერიზმი და ამერია. კრესაბმელიო გაირღვა. ამის მომასწრებელია. ქრისტეს ჯვარცმის გაირღვა კრესაბმელი. გაიხსნა ყველასთვის. მიერთა წმინდა აღარ არის უხილავი და საიდუმლო აღარ არის. საიდუმლო უკვე სხვა რაღაცაა არის. საიდუმლო არის ის, რაც ხილულია. ხო, ის რაც ხო, საიდუმლო არის ის, რაც უხილავია. ხო, უხილავია, მაგრამ ხილული საშუალებით ხორციელდება. ანუ პური რო გარდაიქმნება ხორცად, ჩვენებას ვხედავთ. ჩვენ ვხედავთ ამას, ახლა თუმცა ჩვენს მართლმადიდებელ ისა კანკელია და ვერ ვხედავთ, მაგრამ მეიყო შემთხვევები, როდესაც კანკელი არ არის. ლათინურ ლიტურგიაში ვხედავთ. ხო, ხო, ხო. რა პრინციპზია ლაპარაკი? პრინციპულად ვხედავთ. მაგრამ უფრო მეტი საიდუმლოა, რომ ხედავ, მაგრამ იცი რომ ეს რაღაცა ხდება ისეთი, რომელსაც ვერ წვდები გონებით. გონებით მიუწვდომელია საიდუმლო, ხო. ჩვენ ვხედავთ პურს და ღვინოს. საიდუმლო ერთ მეის ობიექტია, საიდუმლო თუ შეიძლება ობიექტი დავაკეთოთ ამას. ანუ თავისთავად რიტუალი არ არის დაფარული. ბერძნული ეზოტერიზმის მთავარი მომენტი იყო ის, რომ ეს რიტუალი იყო დაფარული და ის იყო მხოლოდ განდობილთათვის. ანუ ქრისტიანობა ამაზრით თავიდანვე არის ანტიეზოტერული, ის არის ყველასათვის. რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ქრისტიანობა ასე პლურალიზმს ვერ იტანს და ასე და ამაზე ფართე აზროვნება და ფართე შეუძლებელია. შეუძლებელია თვითონ აღლა კაბადოკიელი მამები რომ არიან იმათვის მაგალითად ესე დოქტრინა ჩამოყალიბებული არა აქვთ
და არ ცდილობენ. იმიტომ ეს თავისუფლების სფეროა. სმენის სფერო არის თავისუფლების სფერო. აი პრეტენზია არის აქვინელის მიმართ, რომ აი ყველაფერი ჩამოაციქციკა, ეს შენობა ყველაფერს თავისი ადგილი მიუჩინა. თუმცა აქვე გავხსენებ როგორ კვდებოდა თომა. ასე გადმოცემა არსებობს, თომა კვდება და ქრისტემ ჯვარცმას უყურებს და გადმოხედა ჯორიდან და ეუბნება რომ თომა შენ ჩემს ყველა კარგად ილაპარაკეო, რა ქსურსო და არაფერი უფალოა, ჩემი ნაწერები არის თივა და ჩალაო. მაგრამ მე რა მგონია რომ ჯერ უნდა დაწერო და მე უნდა თქვა რომ თივა და ჩალაა. მაგრამ მადონ ზურაბ, ისევ დაუბრუნდეთ საიდანაც დავიწყეთ. და მაინც აი რა არის აღდგომა? სამწუხაროდ ასე ხდება, ამას ვერავინერ აცხადებს რომ ჩვენ გვახსენდება ეს აღდგომა ხოლმე როცა იწყება ეს დიდი მარხვის პერიოდი და ვემზადებით ჩვენ ამისთვის სიგარეს არ წევთ, იმას არ ვლაპარაკობთ, ამას არის დანარჩენი არის ყველაფერი ფას. ეს არის ნეფას, ლათინები რო ამბობენ, რომ არ შეიძლება ეს ყველაფერი. მე მყავს მეგობრები, სიგარეტი გადააგდო, რატომ? დაიწყო დიდი მარხვა, დაიწყო. დიდი მარხვის პერიოდი არის საკრალური დროა, გასაგებია, მაგრამ შენ ისე უნდა გახადო, რომ ეს იყოს მაგალითი მთელი შენი ცხოვრების, რომ მოთმინება, რაღაცის დათმენა, რაღაცაზე უარის თქმა, ეს უნდა თანდებდე შენ ცხოვრებას და არა მარტო ამ 40 დღეს. ცოტა ესეთი რაღაცნაირი ის არის ეს დაუკმაყოფილებელი ზნობას იწვევს ეს, რომ რაღაცა არ არის სწორი აქ. ამიტომ ეს უნდა გაავრცელო. მე მიტოვთქვი წეღან ადრე ჯერ ლაპარაკი დასაწყისში, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს მზადება ამისათვის. აი მაშინ ნამდვილად შენ ჩაწვდები ამ ალბომის არსს. რა არის ალბომი?